პოლიმეტრი იწებს დღის ამბების გაზომვას საღამომშვიდობისა. ვითხრათ ნოხოფერია უპასუხებს პოლიმეტრში, ეკითხებს საღამომშვიდობისა, ქალბატონ ხატმია. რაღაც აღარ ჩანს თუ ზუგდიდში აქტივობები, მას შემდეგ მით უმეტეს რაც ირაკლი ალასანია წარდგენილი იქნა ერთ-ერთ კონკრეტულ თანამდებობაზე. რა სამუშაოები მიდის თუ შეგიძლიათ გვითხრათ, იმიტომ რომ ახალ აიეს ირგვლივ ყოველთვის ყველაზე მეტი კითხვა ჩნდება. და ვამ გადაინაცვლა სასამართლოში. და მე ვფიქრობ, რომ ეს პროცესი მაინც აბოლოო ჯამში დამთავრდება იმით, რომ იქ დაინიშნება ხელმეორე არჩევნები, იმიტომ რომ ნინო აი ხა მე რასაც უსმინე ეს განცხადებები ნაციონალური მოძრაობის ლიდერების მხრიდან, მე ვთვლი, რომ ეს არის მასხრათა აქტება. ყველა იმ ადამიანის, ვინც ხმამიცა ირაკლი ალასანიას ზუგდიდში და კონკრეტულად ჩვენიც, ვინც ვიყავით იქ საარჩევნო უბნებზე. აი რა მინდა ვთქვა, თქვენი ეთერით გავიდა ის ფაქტი, როდესაც მე დამატოვებინეს, გამომაძევეს საოლქო კომისიიდან. მე იქ ვაპროტესტებდი პირველ რიგში ერთადერთ რამეს, რომ გია ბარამიძე მოვიდა საოლქო კომისიის ხდომაზე. და აღნიშნეთ, რომ აქ იყო დარღვევა საარჩევნო კოდექსის, ორგანული კანონის საარჩევნო კოდექსის 52 მუხლის მე-6-ე ქვეპუნქტის. ეს გავასამჩივრეთ შემდეგ სასამართლოში, მე წამოგიღეთ მაინც ეს გადაწყვეტილება და სასამართლომ დაადასტურა, რომ ნამდვილად გიორგი ბარამიძე ამ ოლქში იმყოფებოდა კანონგარეშე, მისი მხრიდან ადგილი ჰქონდა კანონის დარღვევას და კონკრეტულად ეს კანონი დაარღვია ცენტრალური საარცესკოს იმ პიროვნებამ, ვინც გასცა მასზე აი ეს მანდატი, რომ იგი ყოფილიყო ამ ოლქში წარმოქმნილი. ბარამიძე უკანონოდ იმყოფებოდა იქ, საიდანაც თქვენ გამოგაცხადეთ. საიდანაც მე გამომადგენს იმის გამო, რომ მე ვამბობდი, რომ გია ამ უბანზე არის კანონდარღვევით შემოსული. ასევე მინდა გითხრათ, რომ ნუ უბრალოდ შეურაცხმყოფელი იყო ეს ყველაფერი, მე იქაც მივმართ გიას და უთხარი, რომ აიღე კანონი და წაიკითხე. ესეთი პატარა ჩანაწერია ამ 52 მუხლში. მიუხედავად ამისა, რომ მე გავაკეთე განცხადება და ვთქვი, რომ ეს არის ზეწოლა საოლქო კომისიაზე. გიორგი ბარამიძის გამოჩენა მე მინდა მაინც აგიხსნათ. რას გულისხმობ? ზოგადად ის ფაქტი, რომ საქართველოს ეს ბოლო 9 წელია თუ ბოლო 5 წელია იმართებოდა ციხიდან, იყო შიშის ქვეშ, შიშის ქვეშ იყო ამომრჩეველი, განსაკუთრებულად აი ეს მართვა ამ ხალხის ციხიდან ხდებოდა ზუგდიდში. ზუგდიდელი ამომრჩეველი არის განსაკუთრებულად შეურაცხყოფილი და განსაკუთრებულად შეშეშილი. ციხიდან მართოს რას ეძახით თქვენ? ციხიდან მართოს ვეძახი იმას, რომ საქართველოს იმართებოდა ციხიდან. თქვენ თვლით, რომ მიხეილ სააკაშვილმა აშენა სახელმწიფო, მან მართლა აშენა სახელმწიფო, ოღონდ ეს არის სახელმწიფო, რომელსაც ის მართავდა ციხის მექანიზმებით. პოლიტიკური პროცესები, ეკონომიკური ეკონომი არ არის ეს გადა, ეს არის პირდაპირი მნიშვნელობით პოლიტიკური პროცესები ქვეყანაში, ეკონომიკური პროცესები, ბიზნესი იმართებოდა ციხიდან, შიშის და ზეწოლის შედეგად მიღებული აღიარებებით, ხალხის დაშინებით. აი ამის ეს ყველაზე მძაფრად ჩანს ზუგდიდში. და როდესაც აი ესეთ საოლქო კომისიის ხდომაზე, სადაც უნდა განხილულიყო 60 უბანზე არსებული დარღვევები, ეს არ იყო ერთი ორი შემთხვევა, კონკრეტულად ჩემი იყო 45-ზე, მაგრამ 60 უბანზე იყო ტოტალურად გაყალბებული არჩევნები. სულ რამდენი უბანია ზუგდიდში? 101. 101-დან 60 უბანზე თქვენ კომისიას ხელთ აქვს, კომისიის თქვენს წევრებს წარმოადგენს, ხელთ აქვს დარღვევები და სოლიდური დარღვევები. ძალიან სერიოზული დარღვევები. და თქვენი ანგარიშით რა რაოდენობის ხმა დააგროვა ირაკლი ალასანიამ? თქვენ ბუნებრივია გაქვთ რაღაცა თქვენი შიდა მონაცემი? გარდა იმისი, რადგან თქვენ ბრძანებთ, რომ იქ ვიღას დაშინებული იყო, უნდა და თუ არ უნდა და, მაგრამ მაინც მიცავ თქვა ხმა ნაციონალურ მოძრაობას. ეს არის ირაკლი ალასანიას ხმები, როგორც ესეთი, რომისთვის დაეკლოთ. ამისი ფაქტები პირადად მე არ მაქვს. მაგრამ ის, რომ იქ არის ჩაყრილი ხმები, ანუ როლან დახალაიას მომხრეების მხრიდან, რაც განხორციელდა ეს, იცით როგორ იყო, რაღაც ცოტა ისეთი დილით 8 საათზე დაიწყო გაყალბება. ანუ სამარშრუტო ტაქსებით მოყავდათ ხალხი, რომლებიც შემოდიოდნენ შემოხაზული ბიულეტენებით და ეს ჩვეულებრივად ხდება. ძალიან რთულია ამის გაკონტროლება. ამას უბანზე ვერ გააკონტროლებ, როცა შედის ადამიანი, შეაქვს შემოხაზული ბიულეტენი და უკან გამოდის, ვთქვათ, სუფთა ბიულეტენით და ეს ხდება აი ამ კარუსელის გაკეთება. ეს გრძელდებოდა სადღაც პირველის ნახევრამდე, 12 საათამდე. მეორე ეტაპი უკვე იყო დაკავშირებული სტოლვილებთან, ანუ სხვაგან ხდებოდა ეს წინასწარ რეგისტრირებული ტოვილების შემოსვლა უბნებზე, ესეთი პირადობის მოწმობები თქვენ გახსოვთ.
იყო სიუჟეტი გავიდა, მე არ ვიცი თქვენთან გავიდა თუ არა, ყალბი პირადობის მოწმობების დამტკიცების არსებობის ზუგდიდში. Da aia ეს იყო უკვე გაყალბების მეორე ეტაპი, რომელიც დაიწყო სადღაც საღამოს უკვე 4 საათისთვის. Ეს რამდენიც მეტი მიიღო ალას უკაცრავად ახალაიამ თქვენ რო ანგარიშობდით იმაზე რამდენიც მეტით ამ ამორჩეული ხომ და გაზრდილიყო რაოდენობა, ხო ამორჩეული სასწრაფო თქვენ უყვებით კაროსელით პლუს რაღაც ჩემთანობაზე როდესაც გაიხსნა 5 ახალაიამ მიიღო 499 ხმა. Ну, ай, ყველა ადამიანი ხო სხვადასხვანაირია. მე ზოგადად ვიცი, რომ კალიგრაფიით და აი ნაწერით ადამიანის ფსიქოლოგიას განსაზღვრავენ, ხო? ყველა, ესე იგი 499-დან დაახლოებით 450 ბიულეტინში ხუთიანი იყო შემოხაზული ერთი და იგივე ხელწერით აბსოლუტურად. ეს იყო აი ეს ხელწერა. არა პლუსი, არა ჯვარი, არა წერტილი, არა დეფიზი, არა თქვა ესეთი შემოჯღაბნა. ეს იყო აი ერთნაირი ხელწერით გაკეთებული. აი, როგორ გითხრათ ახლა, რა პროცენტით შეიძლება ყოფილიყო გაზრდილი? თქვენ ითხოვთ ამ ოლქის გაუქმებას კვლავ და გაგვთი იმედი, რომ სასამართლო შეიძლება ეს მართლაც გაუქმდეს. შეიძლება ესე იყოს, იცით რა, არ შეიძლება დაამტკიცო იმ საოლქოს დამტკიცებული შედეგი და დარჩეს ზალაში, რომელმაც იმ დღეს გიორგი ბარამიძე დატოვა უბანზე. მე რა ნინო იქ შემაწყვეტინე და მინდა გავაგრძელო კონკრეტულად რა ხდებოდა. ქალაქი პრაქტიკულად გქონდა დატოვებული. ახალაიებს, ძმებს, მეგის ქარდავას, ანუ იმ ადამიანებს, ვისიც ეშინია ზუგდიდს, ისინი თავად იყვნენ შეშინებულები და იყვნენ გასული ქალაქიდან. აი ამ პიროვნებების ჩანაცვლება იმ დღეს მოხდა სხვა ადამიანებით, როგორიც არის გიორგი ბარამიძე, იქ იყო ციკლაური ჩამოსული. ანუ მათ შემოიტანეს აი ეს ახალი შიში, რომ არც იფიქროთ, ჩვენ ვართ აქ და ჩემთვის ეს იყო განსაკუთრებულად მტკივნეული, როდესაც აი ეს არაკანონიერად გაყალბებული მოწმობით, ნებართვით უბანზე შემოვიდა გიორგი ბარამიძე. გიორგი ბარამიძე თქვენთვის არ არის უცხო. განსაკუთრებულად, მე მგონი, თქვა ციკლაურისგან განსხვავებით, იმიტომ რომ თქვენ თანაგუნდელები იყავით, მეგობრები იყავით, თქვენ ხართ ორივე ზურაბ ჟვანიას გუნდის წევრი, ხო ისე მოხდა, რომ გუშინაც ჩემს ეთერში აქ იყო ქალბატონიელი თევდორაძე, ასევე ჟვანიას გუნდის წევრი და მე ყოველთვის ვკითხულობ, რამდენჯერაც არ უნდა ამყავდნენ ამ გუნდის ყოფილი წევრები, ბატონი ზურაბის მეგობრები, რა სიახლეებია ან ზოგადად იმ თვალსაზრისით რისი თქმა შეუძლიათ მათ, იმიტომ რომ თქვენ ამ დრომდე პრინციპში მიყავით მდუმარეთ, მაინცამაინც არ საუბრობდით ამ თემაზე, მე ვეცადე თქვენთან ჩართვაში მეკითხა ეს, მაგრამ მაშინ ტექნიკური ხარვეზი ქონდა. რაიმე ახალი არის თქვენ დამოკიდებულებაში? აი ამ საქმის მიმართ. საქმის მიმართ არის ახალი ის, რომ ჩვენ ვართ დარწმუნებულები, რომ ზურას მკვლელობის საქმე გაიხსნება. არ არსებობს უბრალოდ რომ არ გაიხსნას ამ ახალი ხელისუფლების პირობებში, დარწმუნებულები ვართ რომ ალბათ მალე დაიწყება, როგორც კი მოხდება. ხელისუფლების სვლა ბოლომდე დაიწყება ზურას მკვლელობის საქმის გამოძიება და ძალიან ბევრი ახალი ჩვენება იქნება ამ საქმეში. იცით რა არის, ჩვენ მე თქვენ თქვით რომ იყავი გაჩუმებული. გარკვეულ ეტაპზე მე და ჩემი მეგობრებს ვინც ახლა ხელისუფლებაში არიან, ერთი პოზიცია გქონდა. ჩვენ ყველა უყურებდით აი ამ ფაქტებს ერთნაირად. განვიხილავდით ამ ფაქტებს. მე ხო არ მქონდა არანაირი წვდომა, ვთქვათ, რა დასკვნები იყო ამერიკიდან ჩამოსული, რას აკეთებდა პროკურატურა, მე ამას ვგებულობდი იგივე ხათუნასგან, იგივე გიასგან და ესეთი დამოკიდებულება იყო, რომ იქ იყო ძალიან ბევრი სამხილები, ამერიკიდან ჩამოვიდა დასკვნა, რომ იმ ხუთ პუნქტს, რომლის შემთხვევაში შეიძლებოდა რომ ზურა აირით გაგუდულიყო, არ აკმაყოფილებდა ის პირობები, რომელიც იქ იყო, იქ როგორი იყო, იცით, რაღაც სამხრეთ აღმოსავლეთი ქარი, ქარის სიჩქარე ესეთი დაგმა და მათ ქვეს რომ ამ პირობებში უბრალოდ პრემიერ-მინისტრი ვერ გარდაიცვლებოდა თავის ბუნებრივი სიკვდილით. ეს ინფორმაცია მქონდა მე მათგან. ანუ ჩვენ ამ პროცესს, რაც მოხდა, ამ ფაქტს, ზურას გარდაცვალების ფაქტს გარკვეულ ეტაპამდე ყველანი განვიხილავდით როგორც მკვლელობას. მათ შორის გიორგი ბარამიძე, მათ შორის ხათნო გოგორიშვილი, მათ შორის ყველა, მათ შორის მიხეილ მაჭავარიანი. მათ შორის ყველა. მიხეილ მაჭავარიანთან მე ესე პირადად არ მქონია მაგ თემაზე საუბარი. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სრულიად გაოგნებული დავრჩი აი ახლა არჩევნების წინ ქალბატონმა რემამ, ზურას დედამ, რემა დედამ გააკეთა განცხადება, მიმართა ზურას მეგობრებს ბრჭყალებში, რომ წასულიყვნენ ხელისუფლებიდან და აი ეს ბოლო ღირსეული ნაბიჯი მაინც გადაედგათ. ჩემთვის იყო გასაკვირი, როდესაც
Миша Маджаварианма интервьюში, რომელიც მას ჩამოართვეს ნაციონალური მოძრაობის ყრილობაზე, აი იქ სპორტის სასახლეში, მან თქვა, რომ ეს ფაქტი არის დადასტურებული და დროა თავი გავანებოთ ამ სპეკულაციას. ეს იყო ალბათ პირდაპირი პასუხი იმ განცხადებაზე, რომელიც ზურაბ ჟვანიას დედამ გააკეთა. Ანუ მისი დამოკიდებულება ალბათ ესეთია, რომ ზურაბ ჟვანიას დედაც კი სპეკულირებს ამ თემით. Ай, амис мере, чем-то ცოტა რთულია. Расукашირებ თქვენ ასე დამოკიდებულებას. მათი მხრიდან, აი თქვენ მათ ყველაზე კარგად იცნობთ, უნებრივია ერთად მოდიოდით მრავალი წლის განმავლობაში. Рас უკავშირებთ ასეთ ცვლილებას, იმიტომ რომ ჟვანია რომ არ ყოფილიყო, შეიძლება არც ერთი მათგანი დღეს პოლიტიკაში არ ყოფილიყო. შეიძლება არც ერთი მათგანი პოლიტიკაში არ ეკნებოდა. Рас უკავშირებთ მათი მიდგომების ცვლილებას? არ ვიცი, ალბათ ძალიან დამოკიდებულები გახდნენ. Ალბათ არ ვიცი, ალბათ კეთილდღეობა ვერ გეტყვით, იმ ჩემთვის არის ძალიან რთული ყველაფერი ის, რაც ამ პროცესებს თან ნახლავ ზურასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ აი რამოდენიმე დაახლოებით 1-4 წლის წინ მოხდა ესეთი კარდინალური ცვლილება მათ დამოკიდებულებაში. არა და მინდა გითხრათ, რომ აი ხა სულ რაღაც რამოდენიმე დღის წინაც, გარდა იმისა, რომ გადაიცა ტელევიზიით იქ ალანიას ფაქტი, ხო, იქ როგორ ეუნებოდა ჟვანიას ყოლებასთან დაკავშირებით, რომ პრეზიდენტი დამალაპარაკეთ. ამ რამოდენიმე დღის წინ გამოჩნდა პიროვნება, რომელმაც თქვა, რომ იგი მე ხლა მე შემიძლია მე დაგიწეროთ მის თქვა სახელი გვარი და ის პიროვნება, ვისაც იგი ასახელებს, ოღონდ ეხლა არ ვიტყვი, უბრალოდ უდანაშაულობის პრეზუმციიდან გამომდინარე, ალბათ არც ამ აქვს ამისი უფლება. გამოჩნდა ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ როდესაც მას აწამებდნენ ქონების დასათმობად, ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა უთხრა ამ ხელები დავაღჭვე. ჟვანია და შენ რისი იმედი გაქვსო? მან დაგისახელად გვარი ვინ უთხრა? მან დაასახელა გვარი ვინ უთხრა, როგორც კი პროკურატურაში დაიწყება ძიება, ჩვენ ეს პიროვნება მზად არის, რომ მივიდეს და მიცეს ჩვენება ამ პიროვნების წინააღმდეგ. და ესეთი ძალიან ბევრი ფაქტებია. თქვენ ფიქრობთ, რომ ამ საქმეს ივანიშვილი მიიყვანს ბოლომდე? მისი ხელისუფლება ივანიშვილში უგულის ხო ფახალ ხელისუფლებას? მე ვარ ამაში დარწმუნებული. ყოველ შემთხვევაში მე ვიციერთ რამ, რომ ეს არის საზოგადოების მოთხოვნა. ეს არის ამ ხელისუფლების ერთ-ერთი პირველი დანაშაული, რომელიც იქნა ჩადენილი. და საზოგადოება ამას ვერ დატოვებს ისე, თუ რაღაც ფაქტები არ დაიდო. თუ ზურას ოჯახმა, შვილებმა და საზოგადოებამ ერთხელ და სამუდამოდ არ მიიღო პასუხი იმაზე, როგორ გარდაიცვალა ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, პირველი პირი ქვეყანაში. ჩვენ ვიცით, მთელი უბედურება, რაც ამ ხელისუფლებას ჭირს დღევანდელს, ეს არის გამომდინარე იქიდან, რომ ისინი არ იყვნენ მზად ხელისუფლებისთვის. ისინი მოვიდნენ შეშინებულები ხელისუფლებაში. ერთადერთი პიროვნება, ვისაც შეეძლო სახელმწიფოს მართვა, ვისაც ჰქონდა ამისი გამოცდილება, და ვინც შეძლებდა ყველაფრის ბოლომდე მიყვანას, ეს იყო ზურაბ ჟვანია. მაგრამ ამავდროულად იმ მეთოდებით ქვეყნის მართვას, რომელსაც ესენი აყალიბებდნენ, ამის მომხრე ზურა ვერ იქნებოდა. თქვენ გახსოვთ ალბათ უნივერსიტეტის დარბაზში ჩაკეტილი პროფესორები, რომლებსაც ბუნებრივი მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად არ უშვებდნენ. თქვენ გახსოვთ ალბათ რუსთაველზე ბოდიშვიხტი ღორებივი დაყრილი მსოფლიო და ევროპის ჩემპიონები. სამაგალითოდ დაშჯა ტელევიზიების და კამერების წინ ხალხის აყვანა. აი ის იმ შიშის დანერგვა, რომლითაც ეს ხელისუფლება მოვიდა და რომელმაც დაამარცხა 1 ოქტომბერს ეს ხელისუფლება. არანაირი ეკონომიკური ფაქტორები, არანაირი რა ვიცი, სოციალური პრობლემები. არ ამას ყველაფერს მნიშვნელობა არ ჰქონდა. ეს იყო შეურაცხყოფილი ღირსება აყრილი და შეშინებული საზოგადოება, რომელმაც ეს ვერ მოითმინა. და ის მაჩვენებელი, რომელიც ჩვენ გვაქვს თუნდაც რაიონებში, არ შეიძლება რომ დარჩეს ეს. ალბათ ხათია. ეს არის ბოლო კუდის მოქნევა მათი, ეს არის ბოლო ტყუილი, ისევე როგორც ჩემი მეგობრის მხრიდან. ეს იყო ბოლო ტყუილი, როდესაც მას იურისტებმა მიაწოდეს კანონი და უთხრეს: "წაიკითხეთ ხოდი, შენ არა გაქვს აქ ყოფნის უფლება" და ამის საპასუხოდ მოხდა ის, რომ მე გამომაძევე უბნიდან, რომელიც კანონიერად ვიყავი იქ. ეს იყო მათი ბოლო კითხვის მოხნევა. და უკაც რაოდა ბოლო კითხვა მაქვს ასე რომ დავაზუსტოთ. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს იყო პოლიტიკური მკვლელობა, რომ ამ მკვლელობაში ვერტიკალი თუ კი მოხდა ნორმალური გამოძიება წავა ზემოთ და მიაღწევს ხელისუფლების ელიტას, და რომ ასე ფიქრობდა
სულ ცოტა გია ბარამიძერ 4 წლის წინ რომ ეს იყო პოლიტიკური მკვლელობა. შეგიძლიათ ეს თქვათ? ის რომ ეს იყო მკვლელობა, ჩვენ ამაზე ბევრს საუბრობდით. და ბევრი ფაქტები იყო ამისი. იყო უკმაყოფილება იმის გამო, რომ არსებობდა ხალათი, პირსახოცი, კბილის ჟაგრისი, რომელზეც გარდა ზურას დნმ-ისა იყო აღმოჩენილი სხვა პიროვნების დნმ-ი. დედრობითი სქესის დნმ-ი, ნუ ამას ადვილად არჩევენ. ეს არ იქნა ბოლომდე მიყვანილი და არ არის ამოცნობილი, ვინ იყო ეს პიროვნება. მე ეს მათგან მაქვს ეს ინფორმაციები. ისინი ამას განიცდიდნენ. შეგიძლიათ დაადასტუროთ ერთი ინფორმაცია, რომელიც იმ დღეებში ვრცელდებოდა, მერეც სულ ამ შესახებ იყო საუბარი, რომ გიორგი ბარამიძე იყო ის ადამიანი, რომელიც პირველად მიიყვანეს შემთხვევის ადგილას და მან თავად ნახა იქ სიტუაცია, რომელიც გია იყო პირველი, ვისაც დაურეკეს, ოღონ მე ზუსტად არ ვიცი ეს რომელ საათზე მოხდა. მან იცის ბევრი რამ თქვენ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, გიას ეცოდინება, გია შინაგან საქმეთა მინისტრი იყო. ჩვენი გუნდიდან ყველაზე მაღალი თანამდებობის პირი იყო გია. მე არ ვიცი, უბრალოდ ცოტა მე მაინც ვფიქრობ, რომ ის მაინც იტყვის თავის სათქმელს. არ არსებობს უბრალოდ, რომ არ იტყვას. ჩვენი ეთერი ყოველთვის ღია ამისთვის და ამ ამბის დეტალებს დასაზუსტებლად ხატნო ხოფერიას მასპინძლობდა გადაცემა პოლიტმეტრი. გადაცემის მესამე ნაწილში რა მიზეზით დაემშვიდობა ტელეკომპანია მაესტრო ერთ-ერთ ვიდეო ბლოგერს გიორგი კიკონიშვილს, ჟურნალისტები ნინია კაკაბაძე, ია ანთაძე, შალვა რამიშვილი განმარტებას გააკეთებს, ასევე მაესტროს ერთ-ერთი მფლობელი მამუკა ლონტი, ბუნებრივია ყოფილი ვიდეო ბლოგერი მაესტროს გიორგი კიკონიშვილიც იქნება.